სურათებს იღებენ ტაძრებში. დაგლახოთ უფალმა, არ რამზა დაგვძლებო, პიდარასები და ბოზები რო ხართ ჩასულები ყაბაში, დედას გიკერებთ. უფალი მაგის გულისა. ქშიშ ქალებს რო უშვებთ ტაძარში და სელფებს აღებიებთ, დაგლახვროთ უფალმა ყველა. ამოგიწყდეთ. სულში რას გაქვთ? ყველაფერი ცოდვად გექცეთ, ყველაფერი თქვენ სულებში, თქვენ დამპლებო, თქვენ წაახდინეთ ქვეყანა. აგე რა, იშენებენ. რას აშენებენ ვერ გავიგე. რას აშენებენ და ვის უშენებენ? რას აშენებენ და ვის უშენებენ? მათხოვრები. ეგ აქ ჩასასვლელი მქონდა გორაზე, აქედან ჩავდიოდი გორაზე. აქედან ჩავდიოდი, გესმის? და მომიკეტენ გზა მე ქუთაისელ კაცს. ქართველს, ქრისტიანს. ბიჭო! ღმერთმა არ შეგარგოთ მაგლუკმა არც ერთს. იმიტომ რომ ცოდვას აშენებთ, გაიგეთ თქვენ? ღმერთმა არ შეგარგოთ არც ერთს, არც ერთი კაპიკი მაქედან. ოხრა დაგრჩეთ ყველას ფულები. სყეულები იყავით და ტკივილი არ აცდენს თქვენ თავებს და თქვენ გასივებულ მუცლებს, გაიგე? შენ გეუნები ბიჭო! წყევლად დაგრჩეთ ყველა ფული, გაიგე? არაბებს და პაკისტანელებს რო უშენებთ, წყეულები იყავით სამარადისოდ, დამპლებო თქვენ! წყეულები იყავით სამარადისოდ, ბიჭო! ღმერთმა დაგსყევლოთ, არ შეგარგოთ არც ერთი თეთრი, თქვენ დამპლებო თქვენ! ვისთვის აშენებთ აკაურობას? ქართველი არ დარჩა! თქვენ ბოზებო თქვენ! წყეულები იყავით! ღმერთმა მოგიწყვიტოთ ოჯახებში ყველა! თქვენ დამპლებო, სატანებო თქვენ! ნუ საწყევლი ხარ შენ ბოზო! ვისთვის აშენებ? საწყევლი ხარ შენ ბოზო! ამოგიწყდეს სისხლი და გული შენ დამპალო! ვისთვის აშენებ შენ ბოზო? ქართველი აღარ დარჩა ქვეყანაში! შენ გველო შენ! თქვი არ ამზადებო თქვენ! აგერ არიან, ა? აგერ არიან, აი ეგ გველის წიწილები. დაგწყევლოთ ღმერთმა, არ გაგახაროთ უფალმა, არც ერთი თქვენ გველეშაპებო. წყეულები იყავით სამარადისოდ, არაბები იხმარენ თქვენ ქალებს, სულ მალე დედა გეტირებათ. ბოზები ხართ და იმიტომ. ბოზები ხართ თქვენ კაცები არა ხართ. ქართველი არ დარჩა ქვეყანაში, თქვენ დედა მოტყდულებო, ვისთვის აშენებთ? ბოზები ხართ ყველა.